ქვეყანა რთველისთვის ემზადება წინა წელთან შედარებით შემცირდა სუბსიდიების ოდენობა, რომელიც კომპანიებს გამოიყოფათ. რქაწითელის ჯიშის ყურძენზე 35 საფერავზე კი 15 თეთრი ასეთი ახალი განაკვეთები. სანდრო ჯუფალაკიანის რეპორტაჟი. Georgis Angulashvili's venakhshi rtvelistvis bolo samzadisia, mosavali kargia. Imedi aks produktsiis realizatsias magal passhi shezleps. Tsels kurzens kargi mosavali uchas. Vetsnebit ro chaobarot mtavrobas. Ise ro shashan chota aravs kai pasi khona. Tselsas tu kai pas mogtsven. Glekhit maqopili ikneba da amit qela dafaseba. Subsidiebis shemtsirebas khelisupleba gazrdil eksports ukavshireps 2013-tan shedarebit tsels utskhoichi titkmis 2-ger meti ghvino gaiqida. Yanvar-ivlishshi sakartvelodan 100 millioni dollaris ghirebulebis 30 millionze meti botli gavida. Akedan 65% Rusetshi. Nelela sakhelmsipo gamodivar subsidiis khemidan, anu tsirdeba subsidia ise ro mes ar daetqos mevenakhas. Medartsmnebuli var ro tslevandeli rtveli ise chaivlis ro qvelas interesi ikna maksimalot gatvalisnebuli. 1 სექტემბერს ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო სივრცე ამოქმედდება. დარგის სპეციალისტთა ვარაუდით, ეს ექსპორტის მაჩვენებელზე დადებითად აისახება. ცნობილია რუსეთის გეგმებიც, თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების გაუქმება. ეს ქართულ ღვინოს მეზობელ ქვეყანაში გააძვირებს, თუმცა უმნიშვნელოდ. რუსეთის ბაზარი დაკავშირებული არის საკმაოდ დიდ რისკებთან და უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთის ბაზართან უნდა ვიმუშაოთ სამწუხაროდ, რაღაც ხანმოკლე გაანგარიშებებით. რაც შეეხება ღირებულება თვითონ სუბსიდირების ზომამ რო დაიწია, ეს გასაგებია, იმიტომ რომ იმოდენა უკვე ექსპორტი და უკვე აღარ არის იმის საჭიროება, რომ ეს იყოს ძალიან დიდი თანხები. რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობები ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. განცხადებას სოფლის მეურნეობის მინისტრი აკეთებს. ძალიან ჯანსაღი კომუნიკაცია ისევ ისე მიმდინარეობს რუსეთის ფიტოსანიტარულ და როსელხოზნაძორის სხვა გვეუწყებებთან. შესაბამისად ჩვენს ნაწილში ვფიქრობ, რომ პრობლემა არ იქნება. რთველი საკოორდინაციო შტაბი გურჯაანში 20 აგვისტოს გაიხსნება. ხელსაყრელი კლიმატური პირობების შემთხვევაში მოსავალი წელს შარშანდელზე 20%-ით მაღალი იქნება.